კიბერთაღლითობა თუ სისტემური ხარვეზი. მოქალაქეები თაღლითობაში ადანაშაულებენ ადამიანს, რომლის რჩევითაც დარეგისტრირდნენ ინტერნეტ პლატფორმაზე, საიდანაც ფულადი სარგებლობის მიღების მოლოდინი ჰქონდათ. აღმოჩნდა, რომ სისტემამ რამდენიმე თვე იმუშავა და დეკემბერში გაჩერდა. ამიტომ მომხმარებლებმა დეკემბრის შემდეგ არათუ მოგების თავდაპირველად ჩადებული ფულის დაბრუნებაც ვერ შეძლეს. ორმა ადამიანმა უკვე შეიტანა საჩივარი პროკურატურაში და ამბობენ, რომ მომშივანი კიდევ მეტი იქნება. მათი თქმით, ლაპარაკია ასობით ადამიანზე და 100,000-ობით ლარის ზიანზე. კონკრეტულად რა სქემაზეა ლაპარაკია, მას სოფო ვარდიაშვილი მოგვიყვება ახლა პირდაპირ ეთერში. სოფო, გისმენთ. დიახ, გიორგი, სქემა გამოიყურება ასე, არის ინტერნეტ პლატფორმა ბიტნესტი, სადაც ადამიანები რეგისტრირდებიან იმ იმედით, რომ ისინი აქ ჩადებენ კონკრეტული მოცულობის თანხას და გარკვეული პერიოდის შემდეგ კი ამ თანხისგან ისინი მიიღებენ ასევე ფულად სარგებელს. მათ როგორ ხდებოდნენ ისინი ამ პლატფორმაზე, საინტერესოა ეს საკითხი, როგორც აღმოჩნდა, ისინი ახლობლების თუ უბრალოდ ნაცნობების საშუალებით იგებდნენ ამის შესახებ, რომლებიც არწმუნებდნენ მათ, რომ ეს ფულის მოგების და სარგებლის მიღების კარგი საშუალება იყო. ეს ადამიანები იწოდებიან მათ მიერ ლიდერებად. იყო რამდენიმე ლიდერი და როგორც აღმოჩნდა, ამ ლიდერებს ჰქონდათ გარკვეული სარგებელი იმისგან, რომ რაც მეტ ადამიანს დაარეგისტრირებდნენ ამ პლატფორმაზე, მათ გარკვეული მოგების პროცენტი ერიცხებოდა. მთავარ ლიდერად კი ეს ადამიანები ასახელებენ ერთ კონკრეტულ პირს, ეს არის უჩა ურუშაძე. ისინი ამბობენ, რომ სწორედ მან გახადა ცნობილი ეს პლატფორმა საქართველოში და მან დაიწყო აქ ადამიანების შემოკრება. მთავარი საკითხი, რითაც ეს ადამიანები არწმუნებდნენ ამ ახლა დაზარალებულებს, შეიძლება ასე ითქვას, არის ის, რომ ეს პლატფორმა იყო სრულად დეცენტრალიზებული. ანუ მათი ინვესტირებული ფული ხდებოდა ისეთ ბირჟაზე, რომელიც იმართებოდა კონკრეტული კოდით და მის მართვაში ადამიანის ხელი არ ერია და ეს იყო მთავარი მომხიბვლელი ფაქტორი მათი მხრიდან, რატომაც უნდა ჩაედოთ აქ ფული. აღმოჩნდა, რომ სისტემამ რამდენიმე თვის განმავლობაში იმუშავა, მაგალითად ჩვენი ერთი რესპონდენტი ყვება, რომ გასული წლის აგვისტოში დარეგისტრირდა ამ პლატფორმაზე და დეკემბრამდე ის საკუთარი ჩადებული ფულისგან მოგებას იღებდა. თუმცა დეკემბერში სისტემა გაითიშა და ამის შემდეგ მათ არც მოგება და არც მათ მიერ ჩადებული ფული არ მიუღიათ და ამ კონკრეტული ჩვენი რესპონდენტის შემთხვევაში ლაპარაკია $15,000-ზე, თუმცა ის ამბობს, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც გაცილებით მეტი 80 და 100,000-ის დოლარი ჰქონდათ აქ ჩადებული. ამ სისტემის გათიშვის შემდეგ ახლა ჩვენი რესპონდენტები ვარაუდობენ, რომ რეალურად მათი შეტანილი თანხა არა ამ დეცენტრალიზებულ ბირჟაზე ხდებოდა, არამედ ამ კონკრეტული კომპანიის ბიტნესტის ანგარიშზე ხდებოდა, კონკრეტული ადამიანების მიერ შექმნილ ანგარიშზე და შესაბამისად ისინი ვარაუდობენ, რომ მათი ფული ახლა სწორედ ამ ადამიანების ხელშია და ისინი ითხოვენ ამ ფულის დაბრუნებას. ჩვენი რესპონდენტები ყვებიან, რომ მთელი ამ პერიოდის თვეების განმავლობაში მათ უტარებდნენ ვებინარებს. მათთან მათ ლიდერს უჩა ურუშაძეს მოჰყავდა უпростоრად ტელეგრამ ჯგუფების საშუალებით ახვედრებდა სპეციალისტებს, ასე იცნობდნენ ამ ადამიანებს, რომლებიც უხსნიდნენ, როგორ მუშაობდა ეს პლატფორმა და როგორ უნდა მიეღოთ მოგება ამისგან და ეს ადამიანები ძირითადად იყვნენ რუსულად მოლაპარაკე. ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ისინი რუსეთის ან უკრაინის მოქალაქეები არიან. კიდევ ერთი ფაქტორი არის ის, რომ რესპონდენტების თქმით თვითონ ამ პლატფორმის აპლიკაციაშივე არის მითითებული, რომ არსებობს აუდიტის დასკვნა, რომელიც ამბობს, რომ ეს პლატფორმა არ არის 100% დაცული, რადგან არის რისკი, რომ ის არის კონკრეტული ადამიანების მიერ მართული და შესაძლოა თანხა დაიკარგოს. ახლა ისინი აბრალებენ მათ კონკრეტულ ლიდერს უჩა ურუშაძეს, რომ მან ამ აუდიტის დასკვნის შინაარსი იცოდა და ამ რისკების შესახებაც იცოდა, თუმცა მათ მაინც არწმუნებდა, რომ მათ საქმე ჰქონდათ ისეთ ბირჟაზე, სადაც მართვაში ადამიანის ხელი არ იყო ჩარეული. მოკლედ, ორმა ადამიანმა უკვე შეიტანა ახლა კონკრეტულად უჩა ურუშაძის წინააღმდეგ საჩივარი პროკურატურაში. ისინი ახლა ითხოვენ საკუთარი თანხის დაბრუნებას, ასევე იმასაც, რომ თუ ამ პერიოდის განმავლობაში, როცა სისტემა მუშაობა შეწყვიტა და მათ ზიანი მიადგათ, უჩა ურუშაძემ და სხვა ლიდერებმა შეიძინეს გარკვეული ქონება, ეს უნდა დაყადაღდეს. მოვუწოდე გუნდის წევრებს, რომ ლიდერები ვინც იყავით, გთხოვთ გამოდით ადამიანებთან კომუნიკაციაზე,
ჩვენ თქვენ ხელს არ გადებთ, მაგრამ თუ გაქვთ კომპანიასთან სერიოზული ბერკეტი, რომ ჩვენ მას ვუჩივლოთ და ეს თანხები უკან დაგვიბრუნდეს, ძალიან გთხოვთ, გამოდით, გავაკეთოთ ერთად ყველაფერი. ვერ წარმოედგინა, რომ ვინმე გაბედავდა, ისეთი მსხვერპლები ყავდა შერჩეული, ემიგრანტები და საჩივარების დაწერას დაიწყებდნენ და ესე გავრცელდებოდა და გახმაურდებოდა, ბატონმა უჩა იმალებოდა კულისებში. ეხლაც დღესაც სხვა აკაუნტებით ზის ჩატებში და იქიდან ხალხს იგდებს მასხრად. იმის მაგიე რომ გამოვიდეს და ეყოს ვაჟკაცობა და თქვას, რომ მეც არ ვიცოდი იურიდულად რა ეწერა ამ დოკუმენტებში, მეც ვარ თქვენაერი მსხვერპლი და ძალიან დიდი ბოდიში ხალხო. გამოძიება მოხდეს ამ საკითხის და შემდეგ თუ რაიმე ქონება აბადია და არსებობს ამ ადამიანზე ან ამ ადამიანების ოჯახის წევრებზე ამ პერიოდში შეძენილი აუცილებლად უნდა დაყადახდეს და გადანაწილდეს ჩემნაირ დაზარალებულებზე. იყო ჩემი თანამშრომელი, რომელიც გთავაზობდა თანამშრომლებს, არის პროექტი, რომელშიც შეგიძლიათ დამატებით გამოიმუშაოთ თანხები, მაგრამ მსგავსი პროექტების შესახებ ძალიან ბევრი გვაქვს მოსმენილი, არავინ არ ვაპირებდით ამ პროექტებში ჩაბმას, გვარწმუნებდა იმით, რომ იყო დეცენტრალიზებული, იყო კოდით მართული და არანაირი ადამიანური რესურსი არ ეხებოდა ამ კოდს, მაგრამ ფაქტი დავინახე უკვე მე დეკემბერში, როდესაც გამიჩერდა. ჩვენ დავუკავშირდით უჩა ურუშაძესაც, რომელსაც ეხება ამ ადამიანების ბრალდებები. უნდა ითქვას, რომ თავიდან მან თვითონ გამოხატა სურვილი ჩვენთან შეხვედრის და პასუხების გაცემის, მაგრამ თქვა, რომ მას დასჭირდებოდა დრო იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გადაამოწმოს საკუთარ ადვოკატთან, კითხოს მას აზრი და ამის შემდეგ დაგვიკავშირდებოდა. მართლაც დაგვიკავშირდა ის ცოტა ხნის შემდეგ და გვითხრა, რომ ადვოკატთან კონსულტაციის შემდეგ გადაწყვიტა, რომ მედიასთან არ ილაპარაკოთ, თუმცა ჩვენ გთავაზობთ მისი სატელეფონო საუბრის ჩანაწერს, რადგან მიგვაჩნია, რომ მეორე მხარის პოზიცია ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი და მას უნდა მიეცეს ამ ბრალდებებთან დაკავშირებით საკუთარი პოზიციის გამოთქმის და თავის მართლების საშუალება. ის ამ ბრალდებებს უწოდებს ცილისწამებას, ის დარწმუნებულია, რომ ეს ადამიანები თანხას მიიღებენ, ამბობს, რომ ახლა სისტემის განახლება მიმდინარეობს, ახალი პლატფორმა იქმნება, რომლის ჩაშვებასაც სჭირდება დრო და გარანტიები, რომ ის არ იქნება ადვილად ხელმისაწვდომი ჰაკერებისთვის და მისი გატეხვა ადვილი არ იქნება. ჩვენ მას ვკითხეთ იმ ბრალდებებთან დაკავშირებითაც, რომ იცოდა თუ არა აუდიტის დასკვნის შინაარსის შესახებ, რომ არსებობდა რისკები ამ პლატფორმასთან დაკავშირებით და რატო არ გააფრთხილა სხვა ადამიანები ამის შესახებ. უჩა ურუშაძე ამბობს, რომ ის ადამიანებს, რომლებსაც უყვება ამ პლატფორმაზე, ყოველთვის აფრთხილებს, რომ ის არ არის სახელმწიფო მარეგულირებლის მიერ ლიცენზირებული ტრენერი, ასე ვთქვათ და მისი აზრი არ არის აუცილებლად გასათვალისწინებელი, ის არ ეუბნება, რომ ეს აუცილებლად მიიღებენ მოგებას, არამედ ის მხოლოდ აწვდის ინფორმაციას ამ პლატფორმის მუშაობისა და შესაძლო მოგების შესახებ. გადაწყვეტილება კი ამ ადამიანებმა თვითონ უნდა მიიღონ და თვითონ უნდა გადაწყვიტონ, გარისკავენ თუ არა საკუთარ თანხას. ესეთი საშინელი ისა რა ქვია დაბრალება არის გამორიცხული, ხო, აი გამორიცხული სანამ არ მოისმენს ისა რა თაღლითობაზეა საუბარი ადამიანებო, როცა ყველანაირი დოკუმენტაციები არსებობს, არის ბლოკჩეინ სისტემა, გარანტია ზოგადად არაფერში არ არსებობს, თორემ მე დღესაც მეჯერა, რომ ძალიან მალე დაბრუნდება თანხა. იმიტომ რომ იქნება ეკოსისტემა და არა ერთპროფილიანი რაღაცა პროექტი. მართლა მესმის მათი და მიუხედავად ამისა, ამ ხელა შეურაცხყოფილი ვარ, ამდენი შეურაცხყოფა მომაკეთეს. ერთი სიტყვა არ მაქვს ნათქვამი, რატომ მესმის ამ ადამიანებს, კამა საქართველოს მარეგულირებული ორგანოს მიერ ლიცენზირებული პირი არა ვარ და ჩემი ყველა ნათქვამი არ უნდა ჩაითვალოს ისა ფინანსურ ან იურიდიულ რჩევად. გთხოვთ ინვესტიციის განთავსებამდე მეთქი მოიკვლიეთ, თქვენ თვითონ განახორციელეთ კვლევა და ან კიდე მიმართეთ შესამემი სპეციალისტს. მე უბრალოდ გიხვდებით იმას, რასაც მე ვხედავ და ვსწავლობ.
როგორც გითხარით, უკვე ორი მომჩივანი არსებობს ამ პლატფორმასთან დაკავშირებით, პლატფორმა ბიტნესთან დაკავშირებით და ეს მომჩივანები ამბობენ, რომ კიდევ ბევრი აპირებს მიმართოს პროკურატურას იმ სამუშაო ჯგუფში, Telegram არხში, სადაც განიხილება ეს საკითხი და ამ საკუთარ მოგებებზე ლაპარაკობენ ეს ადამიანი და ინვესტირებულ ფულზე ამ მონაცემებით 1000-მდე ადამიანი არის ახლა გაწევრიანებული.